ალო. აი ბიჭებს ელაპარაკე ვინმეს, ეხლა ურეკავ ყველას. აი. პირდაპირ ჩართვა ლევან. გამარჯობათ ძმაო. ჩვენ მეომრები ვართ და ვიბრძოლებთ. ო მამ. მშვიდობას დილა. ჩვენ ქვეყანას. რაზე მივიდივართ? სადა რა? თავარია ვიუმ. 10 კილო ხურცელი. აი მოვიდეს. მიდი წავედით. ამირანაც თქვენ უნდა წამოიყვანოთ. სოფლის ბოლოში გელოდებათ. წავედით აბა ბიჭო. ბიჭებო, რა ხდება, აბა? ლევან, ყველანი აქა ვართ ძმაო. პატრული აქ ხოს. პატრული აქ არის, დაცვა იქ. უბნისწმუნებული. მამუ კარაჩა ხარ. ლურდოს არა. როინ შენი გადახდილია. ბერნი, დღეს რომელზე ელაპარაკე? მოდი აქ. არა. ერთი ვადრე ამაიგ ელა აბა ეგან არ დაკარგა. მე კიდე მოხდიო დრო. წავედით ვენახში. რაცა? მოიცა, რავი, აბა სად გიპოვოთ ეხლა? აი, პირდაპირ მოდივართ რა, მოგიცა გავჩერდით. მოწინა და უკან წამოვიდა. აღთან ახარ ხო? აბა დაელაპარაკე მაკარონას. ამას მახა იგზავ გააკეთე. ბეჭი. გამარჯობას ბიჭებო, გამარჯობა. ჩამოაცმევინე? არა, მიგე ჩაუზე მიდიხარ თუ რა? შენ რომ ვხედავ არ დაგერეკნა. კიდევ ამ შეშლებში გადავიდეთ. დაიგვიანეს ჯერ არსად ჩანან არ ულალო, მაგრამ სალამურს თუ მოკრეს ყური ამ დამატურის ძალით გამოსცემს აქეთკენ მის გულს ხმა უცნაური ვინ ქვაბულიძე და ვინ მეცხვარე იქ ბარში ყველა ჩემი ტოლები. ამ კადრებში თქვენ ხედავთ თუ როგორ წონით სატვირთო მანქანას ერთ-ერთი ღვინის ქარხნის სასწორზე. ჩვენი მიზანი იყო რომ აგვეწონა ეს მანქანა, შემდეგ წავსულიყავით ვენახში, დაგვეკრიფა ყურძენი და დაგვეტვირთა. თუმცა სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა, რადგან ვენახამდე მისასვლელი გზაზე იდგა მრავალი ხე, რომელსაც ტოტები ჰქონდა გამოშვერილი გზისკენ და ამ მანქანის მძღოლმა უარი განაცხადა იქ შესვლაზე, რადგან მისი თქმით ეს ტოტები დააზიანებდა მანქანის ტენტს. სწორედ ამ მიზეზების გამო ეს რთველი ჩაიშალა და ჩვენ მოგვიწია სახლში ყურძნის გარეშე დაბრუნება, თუმცა ამას ჩვენთვის ხასიათი არ გაუფუჭებია. პირიქით დაბრუნებულებმა გადავწყვიტეთ დაგველაგებინა მარანი უკეთ და შემდეგ ეს ამბავი ქეიფითაც კი დასრულდა. დამაგრდა ეს? გადმოვიტანოთ ხო ეს აქეთ, ე? ხო. აბა. არა, შენ შავასხად შიგნით ხსნარი და ჩოტკით მოუსვათ ყველგან. უი. ამერიკას გავრეცხავდით მეტარაში. 600 ლარს ისა ეს ერთი ვედრა. ორი ვედრა. ხო ყურძენი. მეორე ვედრა. რა იგავი მეორე. ეგ არ ითვლება. ჯუბოს რო ატანენ 15 ლარად. ჰა? ჯუბო ხო და კრეფა. ხო. მოგესატანდნენ 15 ლარად წაიღე ახლა. ხო აღარ კრეფა. აი ეს გავატარებ მართლა. კი მაგრამ იმ მანქანა ვერ შემოვიდა როგორ მოგეკეთე იმდა. ხო რა მოგეკეთე როგორ გაგვიტანა. აი ეგ არის. მაგარი გუნოა ახას. როგორ გააკეთე? არა, განიმა ღვინოზე ვარ რა ეგ, აი თვითონ მიმიკა რა. ბიჭო აი როგორ მიჭიდები, წიდი, აი როგორც ძილო და ხა სიძილო რა. ხოძე. აუძიოთ მიშოთ. რა დავიღო? ისტორიული მომენტია, გენაცვალე, ისტორიული. არა, გიორგი, ესე ისა რა თქვა. ვერ გაიგებ გემოთი. ამის მოწმენა და აი, შლანგში უნდა გავაწეროთ წყალი. თვითონ რეაქცია იყო ცუდი. შენ ეხლა მაგაზე უფრო ნებილობ, მე მგონი ვიდრე იმაზე რომ ყურძენი ვერ ჩამოვიტანე. ო, მე რაც წეგან თქვი ეგ ამბავია, ე. შენ იმდენ ხარ. ყავენ ახლა რომ ნახოთ კი და რაო. აი ხოდოში. იო, ამით მოკლე შამფურებია აი. ო, აი შეგუბრუნდა. აი, ეს იყო გასაგებია, ვიღაც უნდა იყოს. აი ეგ იქეძავ. წამები არა ყოფნის? ეს ღვინო ყურძნს არის რა ხო ხო. დადაბა ბიჭო, დადაბა. მაგას ვიცი, რომ კაც რაც უნდა და ერთად შევიკრიბოთ თუ არანაირი ის არ ქონდა პრობლემა რომ ეყინა და მოეტანა ძმაო და მინდა რომ ბიჭებმა ერთად შევიკრიბოთო და ვიქეიფოთ და გაგვისწორდეს ძმაო და სულ ყველაფერი გავაკეთეთ და მოვა ის ყურძენი რა პრობლემა ხო არა რა მნიშვნელობა მაქვს მაინც იყო. ზუსტად ეგრეა. რაც ჩაიფიქრე ის გააკეთა ძმაო. რო გვდომოდა ვიშოვიდით მოგვიტანენ ადგილს. ჩავედით, ჩამოვიდით ერთი ვედრა სიმბოლურად გავკიფეთ ძმაო და ეგ არის მეტი რა მინდა უფრო მაგარი პუნქტი არ არის ახლა ტატე კიდე გეძლე ვედრები. მე გული ყველა უძმებ რა. ამას ყურძენი არა უნდა შიგნით ხარს მოღონათ რა. ეგრე. რა დედე უნდა და პირი ისე ლაფობდა. ფოთლებში არა. ჯუბო აი გორალი რა გვინდა ჯუბო რა უნდა გააკეთოს მარტო იმან დაკერე. ევანდელ დღეს გავუმორდეს ნო. ფურჭელი ხო გავამზადეთ. ხო შევიკრიბეთ რაც ყველაზე მთავარი იყო და რაც კაცს არაფერი ქონდა. გამომორს მრავალი ესეთი მრავალჟამიერი ყოფილიყოს ძმაო და მრავალი სუფრა გაშლილიყოს და რო დაიწურება იმ მარანში კიდე ძმაო სულ კაი ამბებში დაგველიოს იზღვინო. და დავიწყეთ მოფერება უკვე რა, სანამ წინ ჩამოვა, გაუმზადეთ, გაურეცხეთ ყველაფერი და ჩავწურავთ. სანამ ჩამოვა, დალეული უნდა გქონდეს უკვე. გაუმარჯოს დღევანდელს. გაუმარჯოს, აბა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. თქვენ რა უეწყობთ არა გაკეთე. ბარონები დრო იყვანა. ამ ყველაფერი კარგია მხიარული და ღმერთმა სულ სამხიარულოდ მოგცეს და სულ ის მაგრამ ერთი ამაზე მეტი იქნებოდა და შეიძლება 10-მდენი კიდე ერთი კაცი სულ აქ აყვავდეს მო. ჩვენი ლომი და გავიხსენოთ. ჩვენ რო ილო წაგვიყვანოთ ეს. იქ სანამ აი საიბოდო ვარიანტი თუ სადღაც დალევი დაიწყება. აი გამოიწვია ერთი. ჯუბო იქ არის ყოველ. ხო, არა, იქ ახენებთ და სადღაც შეშაძრებულნი ეგ. ლევან გადაამსე ეჭი. აი მე არ ვსვამ, მივიეცე ცოტა სვამ და ყველა უშო გადავა. გადაამსე და ცოტა დალიო, კაცო, იმიტომ რომ იმ კაცმა დაასიყვარულა ახალ სოფელი. აი ესე მხიარულად მინდა ილო მარტიაშვილის პერსონალურად ხსოვნა და მისი დღეგრძელება ვთქვა რა. მისი სული მიექნება შეფერმა. გიო მიაგებოს რა ეს გასული საცავართ როგორც აი გიორგა და ილო ერთად გაზრდები აქამდე მოვიდნენ. ათეში იყოს. ორი უმორი მე სულ ყველასთან აი მიცავარ სულ ყველასთან და კიდე რა ვიცი. ერთი თუ ვისაც იცოდი მაგარი სიყვარული მქონდა. დიდთან დიდი იყო პატარასთან პატარა. რაც ცხოვრა სიყვარული დატოვა ლევან. აი მე ცოცხლებში ჩემ გვერდზე და თქვენ გვერდზე როგორც სადგრძელო დაილიოს ისე ვსვამ რა ეხლა. არ წაიშლება, წლების მანძილზე გაგრძელდება იმ კაცის დიდი პატივისცემა გიორგი რა. თქვენგან, ჩვენგან, ყველასგან, მთელი სოფლისგან, მთელი ხალხისგან. მე სულ მუდამ ცოცხლად ვიგონებ და დღესაც რა, ლევან, აქ ამგონია რომ ტრიალებს იმის სული და ვიყურებს ჩვენა რომ ვინ რას ამბობს, ვინ როგორ ამბობს და ჩვენ 200 წელი ყველა მივიცოცხლოთ, 200 წელი. რა ემზარ ვამბობ და ეხლა როგორც გვინდა ისე გავაკეთოთ და ილოცსა და ბევრი ხალხიც მოსაგონას შენ გააგრძელებ ყველაფერ და გიორგი მაგარი ძმა და მეგობარი გვერდიდან გაგეცა ათელში. დღეს ისე დილიდან სანამ წავიდოდით რა რომ გათენდა და შევიკრიბეთ იქიდან რამდენჯერმე თქვით რომ გუშინაც რო ვიკრიბებოდით დღესაც იქაც რო ჩავედით ილო რო ყოფილიყო ესე იქნებოდა მეტი ხალისი იქნებოდა და ბევრიც გავიფიქრეთ არ გვითქვია ბევრი ვთქვით კიდევაც რომ ესე იქნებოდა და გულშიც ვფიქრობდით რომ ეგეთ ამბებში იყო მართლა ჩემპიონი რა ვერავინ ვერ დაასწრებდა იქ იქნებოდა პირველი და რაც თავარია ერთი ეგეთი წასვლა ისე არ ჩაივლიდა რომ რაღაცა ისეთი არ ეთქვა ან არ მოეხდინა რომ მერე იქიდან მოსაგონარი დარჩენილიყო და რა მერე წლები არ ხსოვებოდა როგორც ეხლა უამრავი რაღაცა გვახსოვს რა მართლაც თავისი ცხოვრებით და თავისი როგორი ხასიათის მქონე იუმორიც, მიდგომაც, ადამიანობაც, კეთილი გულიც, ყველაფერი დღემდე იგივე თითქოს იგივე სიცხადით მოყვება და ერთი ჩემთვის ერთი გრამით არ განელებულა და ისევ იმდენი ყოველ დღე ისევ ისე მახსენდება და რაც დრო გადის არაფერი არ იცვლება. ყოველთვის ისე იქნება, ესე მჯერა და ეგ იყო რომ ის იყო განსაკუთრებული ადამიანი თვითონ თანდაყოლილი. მართლა ეგრე დაყვა და ბავშვობიდან ეგეთი იყო განსაკუთრებული, ყველას ახსოვს, რომ პატარობიდანვე მაგის ანეკდოტები მართლა ახალსფერში დღესაც არის გინდაც ის ცერათიცე რომ უთხრა რა, ჯერ 4 წლისა იყო რა მაგენად. თავისი ადამიანობით და ეგ არის ადამიანმა რასაც შეიძლება მიაღწიო, ალბათ ყველაზე მეტი ჩემი გადმოსახედიდან, რასაც ადამიანმა შეიძლება მიაღწიოს, ეგ არის რომ აი ეს სიყვარული დატოვოს და სახელი დატოვოს და გაანათლოს ღმერთმა ნათელი შამყოფას. ორი გრამი იმაში ყურძენში 60 ტონა ნაძვი დავტვირთე და 60 ევრო მამცინდე. აი მომწესო. ლევან მე მგონი ლევან ჯერ გამუშავე სადაც მო. გეფიცებ 14 ლაფები დავტვირთეთ. 60 ან 60 ტონაზე მეტი იყო, ან 1-2 ტონაზე ნაკლები. მარტო კავკას? ხო. მალა ვინ ყოფილი? მარტო კავე ბარა რა სამოძო შე. იავა ალაპუგაჩო. მამა და მაი თვი და მე ლაპარაკი. გაიცა ბიჭო რა მოყვა ეხლა კონსტრუქცია ხო დაგიწევ. არა მთავარი რა ბიჭო. რაღაცნაირად ვიდობა და მოაჭრო რომ გადავამტარო ვიდობა. დარჩა. კაპიტულაცია მოაჭრო. ვასკა აი მაგარი ხათრი მაქვს შენი რა. გავჩერდე ზმობას გეტეჩ. სიო აი თუ ღმა მოიღო იმის. ჩავიგინო. არა ჩაიგინო. არა. მე არ ჩამაგინო თორე ისე არა შენ რა დააშვა. არა ჩემო კარგო ხალხო რა. ჩვენო ვართ ისტორიულ მიწაზე ძმა. და არა მარტო საქართველოს მშვიდობა ძმო. ორი ქართველი იყო დედამიწაზე, ორი ქართველი. რომელმაც სოფლიო მშვიდობა დაამყარა ძმო. სოფლიო ომი მოიგო ორმა ქართველმა. ყველა ისტორია, ყველა მემატიანე წეს ძმო, რომ ეს ისე იყო, ეს იყო ერთი გიორგი სააკაძე და იმის მებრძოლ მიწაზე ვარ ჩვენ ახლა ძმო და მეორე იყო სტალინი. აქ ვქეიფობ ძმო, აი მაგარი ადამიანისა და აი ლეგენდა ადამიანის ნაბრძოლ მიწაზე ძმო რა. სხვათა შორის შვილებიც შეწირეს ორივე. ხო და მაგას ორივე შვილები შეწირა და ფილმიც იმიტომ გიორგი სააკაძის გადააღებინა, ხო შეეძლო ნებისმიერ მეფეზე გადაეღებინა, გადაიღო ფილმი ძმო. სტალინმა გადაიღო ომში ძმო ეს ფილმი. არაც უნდა ქართველები ძმო. არც მეფეები, არც თავადები, არავინ არავის არ ევასებოდა გიორგი სააკაძე და ქართველებმა მოაკლინეს სირიაში მე, ალეპოში. და აი იმის მიწაზე ძმო და იმის მოპოვებულია ძმაო. წარმოიდგინე რა უქნა ბიჭო იმოტოლა ხალხი 3000-მა კაცმა მუსლი გაავლეს ბიჭო გააგიჟეს ბავშვი ამოხოცეს იქ. 20000 თუ 40000 კაცი ხა 3000 კაცი ხუმრობა ხო არ არის? რამხელა შემართება და რამხელა გული იყო რაღაცა და იმ ადამიანს ერთი ფიქრი ქონდა ძმაო რომ მშვიდობა ყოფილიყო საქართველოში. მეტი არაფერი არ უნდოდა. გააძევეს საქართველოდან ძმაო მე. საქართველოდან გააძევეს კაცი. მოღალატედ გამოაცხადეს. ოჯახი აუწიოკეს ძმაო და წავიდა. და მთელ გარშემო თუ ვინმე რამე ქვეყანა იყო ჩვენ ინტერესი სულ ერთმანეთს აომებდა, სულ ომში ჩააბა, სულ ყველა რომ საქართველოში რამე შემოსულიყო და აქ მშვიდობა ყოფილიყო. აღარაფერი ქონდა საქართველოს დარჩენილი ძმაო. აი არაფერი არ აკონდა. რომ საქართველოში ეგ დაბრუნებული. არავინ აღარ აყავდა საქართველოში, მაგრამ მაინც ეს ქვეყანა უყვარდა ძმაო და მაინც ამითაც ცხოვრობდა და სული რომ თავი რომ მოუკვეთნეთ, რომ იმხელა დაიგრიალო, რომ ლეგენდაა, რომ კედლებმა ზანზარი დაიწყო, რომ დიდება საქართველოს. და მოდი ძმაო, აი მაგ ორი ადამიანის გახსენებით, ვისაც აი საქართველოს მშვიდობა უნდა და ყველა გავიხსენოთ, ის უსახელოებიც უფრო მეტი არიან ძმაო და ძალიან ბევრი ადამიანია ძმაო, რომ არავინ სახელი და გვარი ეცმა, თავის ქვეყნის გულისთვის სისხლი დაგვარა და ბრძოლის მიწაზე დაეცა ძმაო. და აი მიწაზე კიდე ჩვენ ყურძენსაც ავკრიფავთ, ღვინოსაც ავსვავთ და ქეიფობთ და ხიარობთ ძმაო და მადლობა მაგ ყველაფრისათვის იმ ადამიანებს ძმაო. დაიხარე აი ეს ყველაფერი ჩვენ რაც ავთქვით, ეს გვინდა, ის გვინდა, იმან ეს ქნა, ამან ეს ქნა. სულ ყველაფერი პატარებს უკავშირდება. თუ პატარას არ დაუკავშირე სულ ყველაფერი, შენ აწნო არ გექნება, ეგ არის სისულე. არ წარსული გექნება. ამ ყველაფერს აკეთებ პატარებისთვის. ყველა მაგასაც, ყველა ადამიანი, ყველა ქართველი მაგას ავცდილობთ, რომ ჩვენ შვილებს მივცეთ, პატარებს მივცეთ და იმათ აქონეთ მშვიდობაც, იმათ ქონდეთ კაი ცხოვრება და არასდროს არ გავიბლებთ გულში იმას, რომ ერთი იმისიც გაიზრდება და აი რაც იქნება იქნება. ესა ვართ ქართველები და ამ გონკაობაში კარგია თუ არ არის ქვეყანაც შეგვინარჩუნა და წინაპრებიც ვიცით და დღემდე მოვედით ძმაო. იმდენი ძალიან ბევრი ერი და ენა არის გამქრალი დედამიწაზე ძმაო. ძალიან ბევრი ერი არის გამქრალი მოშ. თუ აღარც იმათ დამწერლობა, აღარც ენა, არაფერი არ არის რა, ესეთ პატარა ერები, მაგრამ ეგრე რა იმათზე წინა ზეზო და მზე ერთ საქმედან წასულა რა სავაჭროთ იყვნენ ევროპაში თუ რა წავიდე არა ჯარში ბარი ლილოში იყო. ლილოში. აქედან არიან და რა მეცნიერება ადგენს რომ ევროპიდან ევროპაში აქედან არის ადამიანი წასული. ზეზო ის ხარ ისე საცოლოში. რა ხდება ცნობილი ტიპები ყოფილიყო. პირველი ევროპელები თომოლები. მაზლიშვილები. კარგი მიდი თქვი ხოლმე და მე პატარებს გავუხ, დივიაცია დაგილოცა, ყველა პატარას გავუხ, ფეხზე წამოვიგეთ პატარებს. უკრუგლოს ეცა და რა ვიცი, ბევრი კამპეტი, ბევრი შოკოლადი, ბევრი სიხარული და ბევრი სათამაშო. გაიხარონ. ისეთ საქართველოში გაიზარდნენ და ისეთ საქართველოს შეექმნათ ძმაო, რომ საერთოდ დაივიწყებნოთ თუ რამე არსებობს თქვა ქვეყანაში. იმ კუთხით რომ სალაპარაკო გავუშვით და იქ ეს ჯობია, აქ ეს ჯობია. აი შენი, აი ესე ჯობია ყველას. როგორ შეიძლება ადამიანმა შენ თავზე მეტი სხვა შეაყო კაცო. განაჩენის გამოტანა. პატარების სატერძელო იცი რა არის პატარების ჩვენ რას ვუძახით მე რა თქვენ რას ვუძახით მეც პატარა ვარ მეც პატარა ვიხარ მაგრამ მომავალი თაობა შვილები მოიზრდებიან მოდი აი თორნიკესთან მოდობით ჩვენ პატარა მომავალი თაობას გავმართ. დაიხარ იწო. ყველამ ჩავიგებთ ჩვენ გვჭ. ემზე. ჩვენ აგონიათ ის რეკლამა რო ეწორებიან ის ლევან რა გვარი ისა. ის რო მესებუა. ესებუა. ეშა რო ჭრის რა ეშა რო გვარი შემეშა გვარი შემეშა. გემონები მობძანდე. ემზე მოდი ჯერ თამადა ტრიკოტი და ტრიკოა. იცი რა ეგ თამადა. იგნახავს სამშაბათს. ვინა ბიჭო? მაგარი ვერიდე ბიჭო და რასა. სამშაბათს ორი არ მაიტან სურათი დაგიბეჭდავ. ეგ არის შავ-თეთრი გინდათ თუ ფერადი? მოდი ფერადი იყოს, დამბზანდი. ისევ დამბზანდი. არა. ტოპი მაგარი იყო. გაიხარე გივიაძია. ავა დროებით. ამათ რა იგონია? გიო. ხო. ეხლა ფეხი რო აქ ამათ ეგონეთ ისე მთროლი ვარ ეს უნდა კარები მოკლე ფეხი გა. ოღონდ კაპილ ქუჩი უნდა დაგვეხო ჩემი. 3 hours later. ეს ფორმულა. ფორმულის უნდა ის. გადაღებულია დღევანდელი კადრები. დავამონტაჟო და ვუყუროთ მე. თამადა ყუნდე. გადავიღე. არ მეტი მაგარი უგუნი იყო.